13 პროექტის ხომ ხარი მასპინძელი გეგე სულხანიშვილი. როგორ უნდა წარმოგიდგინოთ, არ ვიცოდი. ეგზაში რომ მომდოდი სულ ფიქრობდი, რომ როგორი რეგალიით წარმოგიდგინო ეს ადამიანი გარე და მაყურებელს ისე უნდოდა თქვენი ნახვა. ხოდაშორი სულ ბევრი მეკითხება. სულ აინტერესებს ახლა რა. ნუ ეგ როგორი ხარ,მინდოდა დამეთარებინა სასუფრო, მინდოდა გქონდა სული, მაგრამ ესე მოხდარ არ მინგაცალათ. არ მაცანეს და ამიტომ არ დავამცავლე და პრინციპში უმაღლეს დაუმთავრებელ ხო სწორ ესე შეიძლება ითქვას. ესე იგი უპროფესიო. თუმცა 17 წლიანი ცდილობა გქონდა. 17 წელი მაგდაც ჰქონდა ცდილობა. ცდილობდი რომ ესე ანეხლა რა ჩემპიონი გამიკეთებენ ანეხლა და ანეხლაში გავიდა 17 წელი მიხსი რა და არ ჰქონდა ის. არ მინდოდა ახლა დამთავრებული აგრონომიული რაღაცა მინდოდა რაღაცა კინოსთან ახლოს რაღაც ტექნოლოგიები ძალიან ცუდი ჰქონდა სურვილი. და მოხდა ეს. მაგრამ არ ვნარობნამდე რა შემოგვიყვანს. ეს არის ბიოგრაფიული ჩანახატი და როგორც წესი ვიხსენებთ ხოლმე ბებია ბაბუის, უფრო სწორედ პაპის. მშობლების გახსენებით, ვინ იყვნენ, სად დაიბადეთ, სად გავიზარდეთ და მშობლები? ვინ გაგზარდათ ისინი? კი ხო, мама. ხე გიორგი და სულხანიშვილი, თელავენი კაცი. და სხვადასხვა ისი ვისი შტო ვართ? ნიკო სულხანიშვილის და ალექსანდრე სულხანიშვილის შტო ვართ. ეს ჩვენი და როგორც მე ვიცი, ახლა მაგით როდეს არ მიამაყი, მაგრამ როგორც მე ვიცი, თავადობა უბოძეს ამ ჩვენ შტოს. ახლა რატო ვიცოდი მაგი? რომ პაპაჩემი, ბაბუა, პაპაჩემი ამბობდა რომ მეო мама შენსო, ჩემს папа ჩემი იყო ვაჩნაძე. თავადი კახი. მოდა მე არ გავაყოლებდიო, არასოდესო. არათავად. და ესე. ხო. და мама ჩემი ზედა იყო დოლაბერიზე და ძალიან მომაყობრო რაღაცა თუთა იმერეციაც როა მაქს. ხო, იმერების უხარია თქო რომ გაიგები რომ მე თვათ სუფთა კახელი არე ვარ. ხო და ბებია მყავდა დედა ჩემის, დედა мама ხოვაჩნაძე იყო და დედაჩემი დედა იყო ბაბადიში. და ეხლა ეს გვარი ისეთ პატარა რო ვიყავი, ისეთ მესმოდა და არავის არ ვეკითხებოდი და რატო ყავს მე გვარი? ან უზბეკი იყო, ან ტაჯიკი თუ რაღაც ესეთი გვარი მეკვლა და არც არასოდეს არ ვიზახოდი. სანამ ცოტა აზი არ მომვიდა, მე ვიკითხეს ბაბადიშა თუმე ძალიან უნდა ვიამაყო იმით რა, რომ ბაბადიში ყოფილა მაგრატიონების ეხლა ის სიხარულზე ამბავი გამოსენა, მაგრამ ბაბანდიში ნამდვილად ყოფილა აი პირდაპირ ისტო მაგრატიონების. ესე იგი ბებია ჩემი ბების ვიდა. ხო, გამზარდეს თელავში დავიბადე. ომი იყო რომ დავიბადე. პრინციპში მაგდროს არ იბადებოდნენ, ეხლა მაგდროს ხალხი ომში იყო, ხო სოფია. ხო და ეს კაი და მიგამახსენდა. აბა მაგუნთან დაკავშირებით. მეგობარი მოდა და ჩემ ხელზე და მუშაობდა რომელიღაც ფილიში რა აქ თანამდებობაზე. და თელავერი იყო ჩემ მეგობარი. და მაგისი мама არ დაბრუნდა ფრონტზე. მამა ჩემი იქვე რაღაცა რეზერვი რქო, რაღაცა იქვე თელავში მეიყიდა სამადებულო სამსახურს. და ის კაცი ჩემი მეგობრის мама იქ არ დაბრუნდა. და ამ ბავშვს ერქვა დაარქვეს ტუზა. და ბავშვს ერქვა ტუზა, ნუ ეხა არაფერი პრობლემა არ არის ტუზა, მაგრამ რო გაიზარდა დაამთავრა რაღაც უნივერსიტეტი რაღაცა და რაღაცა კვლევის ინსტიტუტის. ხო და სამშობლო ეხა მივდიოდი ხოლმე შეა და ვაკვირდებოდი და ბატონო ტუზა. ხო და მეც მაინტერესებდა, კიდე ერთხელ ამ როგინიყა თანამშრომლო და ეს ესეთი დისტანციაზე იყავ ჩემს მაგას რომ ვეუბნები რატო ხარ მეტი არა ხარ ცხოვრებაში ესეთი ცივი და რატო ხარ თანამშრომლოსთან ესეა საჭირო როგორც კი გაუშინაურდებიო და საქმე ხო და ამიტომ შეეცადა ბატონო ესე მართ
დაპატიჟა ერთმა თანამშრომელმა, მეც იქე დაპატიჟე, სამი ყოლის მეც. და რო დავლიე თითოჯორჯი გაის კაცი გაიხსნა ჩემი ძმა კაცი და ფოტოშოპი შეცა მე არც ვიდოდი ისტორია და იქ მომისმინე პირველად. ეკითხები არ ბატონო თუ აი ამდენი ხანი არ ვარ ერთად მუშაობდო და ძალიან გაინტერესებსო. წუზა რატო ქვია თუ მე სახელი უწერია პასპორტში. ამა ძალიან სერიოზული სახელი მეიყო ჩემო ძმა კაცმა და იცით რა შეასახნე. ეს ამბავი თუ ძალიან გაინტერესებსო ცოტა შოვიდან დავიწყებო. მისმა და мама ჩემი წასულა ფრონტზე. მე დავიბადე მომი ის პერიოდი იყო და იქიდან წერილი მოუწერია რომ თუ ბიჭი მეყოლოსო წუზა დაარქვითო და რო ჩამოვარო აგიხსნით რატომ და ვერ ჩამოვიდა მეც მაინტერესებს უნდა ეს თუ მაგოდება ყოველ ფრონტზე ახლა ვახსენეთ ო мама ჩემი არ იყო ფრონტზე წასული და დიდი კაცი იყო მე ხო ვარ 2 წლიანი და ის იყო 2 წლიანი და პლუს ორი ჩემ სიგანე და რო ეკითხებოდა ხანახა რატო არიყავი ოგზეო და იუმორში დავდა რა აბა ფეშობენ ძაღლებო მე შენია საუბარო და ახლა მე იქაოზო აი თქვი არ ამსებოდა და ამ დაარტავინა ო ესე დავიბადე დავიზარდე თელავში ერთ-ერთ რამას ქალაქში საქართველოს სკოლა თიგ დაამთავრეთ არა დაამთავრე სკოლა იქა 14 წლის ვიყავი კალაბურზე მიმიყვანეს იქ რომ მაღალი ვიყავ მე 90 უკვე ცოტა გადაცილებული და მაშინ ეს ძალიან მაღალი იყო ეხლა რო არიან 2.20-ები და რაფერ მაშინ ეს მაგას გეძახი 60 წლის წინ ხო და უკვე ვიყავსა დადიოდა კაცი იყო ესეთი ოთარ ქორქია რომელიც ეძებდა ესეთ ნუ მარტო ნიჭიერს კი არა მაღალს ნუ მასალას კალათ საკალათოს მასალას და ხელავში უცხეს არის ესე და გამინახა თუ ეგრევე დედაჩემთან, მამაჩემთან წამოიყვანეს საქა თბილისში 59 წელია. და აქ დავიწყე კალათბურთში დინამოს ახალგაზრდა გუნდში თამაში 14 წლისამ და იმის შემდეგ ესე მოუყვება. ნუ ხონდა წარმატებები რაღაც ძალიან ისე, მაგრამ ხონდა კალათბურთში ჩემი სიტყვა თქვი. დიდი ხანი თამაშობდით? ერთი გარკახანი, ესე 14, 34-ისა, ერთი 20 წელი ვითამაშე. მე საპენსიოსა კი მოვიდა სპორტისთვის ასე თუ ისე. ხო, მოვიდა. მაგრამ მინდოდა მაიც ძალიან მიყვარდა კალათბურთი. მაგრამ თქვენ კარგახაც კიდე მინდოდა თამაში, მაგრამ მე უკვე რაღაც. მე ეს გადაძალა სუფრამ კეიპმა გიტარამ. ხელოვნება დასაკვირო და გადაძალა. ხო, ამიტომ მე ჩემი ცხოვრების ეწავიდა რომ ეყავდა ეს სპორტსმენები კალათბურთელები და სპორტსმენთან ურთიერთობა მქონდა, მაგრამ ხელოვნება მიყვარდა. ძებოდი, ზეგი ეს ისე მოხდა რომ მამაჩემმა და ბინა რომ დამიქირავეს აბაშიძის ქუჩარი ოპერასთან. წეგარო ახსენეთ, ნუ გაგუნეს შუთა ისე ის ქუჩა გადის ნელაძე და რატო ყვები ამას? იქრე იყო 2 წაში რუსთავის თეატრის უკანიდან შემოსა. ამიტომ მე პატარა ვიყავი და დავდიოდი და რეპეტიციებზე შემდიოდი ხოლმე არ უარს ამერო და არ უშვებდი არცეთ რეპეტიციებს, უმ სპექტაკლებს ვარ უშვებდი. ამიტომ მე სცენაზე მინახია ხორავა და ნუ არგი, აი ვინც კი დიდები იყვნენ. ნუ ეს საოცრება ეხლა რომ ვიგონებ ხორავას სცენაზე გამოსვლას, ამდენი ხანის კაცი ვარ, დღესაც ვერ გამოვიტანე აი მიზეზი რა იყო? აი უყურებდი დარბას, ნუ გავსებული ხარ მოსავისია და აი ის კი არა რაღაცა ვიღაცამ რამეს გადაუჩურჩულოს ან ამ გაიხედოს. აი მონუსხულები ვიცა მთელი დარბაზი. აკაკი ხორავა რო იდგა სცენაზე. მე არ ვიცოდი მაშინ აი სიტყვა ჰიპნოზი. მე გავიგე ცოტა უფრო გავიზარდი და მე რომ ამიხსნეს გიპროზე, მე ვფიქრობ, ესენი ხალხი აი და მე ვეწვირო, მაგრამ მე ვიწვირო გიპროზის ქვეშ, მაგრამ ნუ აი ესე სუტყვას გაჩერებული უნდა ესე. ნუ თელი დარბაზი, თელი ის კი არა, აი თელი იარუსებზე, ანა ეს პირველი რიგი და მე არა, საერთოდ თელი და განსაკუთრებული ძალა ჰქონდა. ძალა ჰქონდა. ეხლა ხო იმენ ვასაძე დიდი იყო და ყველა დიდები იყვნენ, სერგო დიდი იყო, მაგრამ არა. მე ვაკვირდებოდი. რომ მაიზამაის რო გამოდიოდა ხორავა სცენაზე იქ რა ხდებოდა? სახიობობა რატომ არ მოგანდომათ მაშინ?
მე თვითონ მიყვის რა, აი ისეთნაირი სიყვარული მქონდა, რომ რატომ არც არავის არ თუ თქვია, რომ ვიღაცას ეთქვა შეიძლება არავისაც არ მოსწონდა, ან რა მიცი, როგორ გითხრათ. ალბათ მაინც კალაბუცი უფრო წინ ვაყენებდი. მაგრამ ეს კალაბუცს რომ მოვრჩებოდი თან თუ რაღაცა დრონკო და იმ წუთში თეატრში გავყოფდი. მისი სპორტმენებს დიდად არ უყვარდხოვა თეატრი. რა თქმა უნდა არიან გამონაკლისები, მაგრამ ესეთი მასიური ხასიათი არ აქვს ამას. კი, კი, ხო. ეხლა დაჟე ეხლა სესია, მე ესეც მგონია. მასოთაში მე ცოტა სიმღერა მეხერხებოდა და მე მეძახა კალაბუცელებში ყველაზე კარგ მომღერალს და მომღერლებში ყველაზე კარგ კალაბუცელს. ესეც მქონდა ესე. ამიტომ ესე მოხდა, მაგრამ იმდენად მიყვარდა და იმდენად სპექტაკლს, ну, როგორ გიცხარ, რა ვიცი, აი სუ ზეპირაც ვიცოდი ყველას. რეალურად მოასწარეთ კაცნობა. ვისი? ხორავას. ხორავასი როგორ მოასწარი, მაგრამ ну ძალიან დიდი იყო ასაკისა და ძალიან დიდი იყო გასხვავება და ძალიან მოკდა. მე ესე მეგონა რომ ახლოს მისვლაც კი რაღაცა ვერ გავბედავდი. აი მაი და მაიც ხორავასი მქონდა ესეთისა, თორე ხო სერგოც ხო ძალიან დიდი იყო და ну ეროსისთან მეგობრობდი, რამაზისთან, მანდან მეგობრობდი. ну და ხორავას ესეთი ის იყო რომ ძალიან სულ მეშინოდა ახლოს მისვლაც. როლებიც ეგეთი ჰქონდა სულ შეიძლება, შეიძლება მაგედა ბაუნდინგარი ხო არ ვიცი, ну რო გახედა და დარბას, ну ვერ ვიგეთ, ხო შეიძლება მართლა გიპროსაკეთ. ну აი აი ბუზის გაბრაზე ეს სიტყვა არ არსებობს. აი აი პირღა ღია ის და რა ვიცი ხა 500-600 კაცი. და განაერცხედა რამდენჯერმე და მე სულ ვაკვირდებოდი კაცო, ეს რა ხდება, ერთხელ მოხდა კარგი, ალბათ ის სპექტაკლი იყო ესეთი, ხო მეორე. აი ამის გამოსვლა. რაღაცა მონუსხულებით იყო. აი სხვა მეტი არა, ხა რამაზი ძალიან დიდი იყო, მაგრამ ძალიან დიდი იყო რამაზი. შესაძლოა რამაზი და აეროსი რეპეტიციებზე მსახიობები მოდიოდნენ. და სპექტაკლებზე, რომელსაც ზეპირაციოდა, მე იმაზე რომ ამათის თამაში სულ იმპროვიზაცია იყო. ყოველ სპექტაკლი, მაშინ როგორ იყო კავკასიების ან ხანობა. ნუ აა 7 აშჯერ თუ 8 აშჯერ. ნუ დარბაზში ყვადინი ბილეთებზე ხო საერთოდ. სულ ახალ ახალ რაღაც იძახო. ამიტომ ვინმე რომ მორჩებოდა სპექტაკლს, არ მიდიოდა. ნუ უნდა და ენახა ის სცენა, რომელიც აბსურდა სხვანაირად იქნებოდა, რომ ვიდრე გუშინიყო ან გუშინწინი. აი ესეთი ხალხთან უყურებდი და ვიზდებოდი. ამიტომ სამსახიობო მიმართულებით არ წახვედით, მაგრამ ფილმებში მაინც ითამაშეთ. ფილმებში ხო, ვითამაშე. ეხლა არა მქონდა ის პრეტენზია და ცოტა მოგძალებული ვარ საერთოდ. არიან ხოლმე არიან ვაი რაღაც. ამბიციური. ხო, რაღაც ამბიციური. ივა შეაწუხებს აბეექსი რაღაცას. არა, მე მაგას ვუყურებ. რაღაცა ჩნილი, საერთოდ ჩნილში იყო ეგეთი ტიპი ვარ. ნუ ჩნილი მიჩნევა. ყველაფერში დღესაც ესეა. არ მიყვარს ესეთი. ვარ, თუ შემეკითხები, გეცბი თუ არა და არასოდეს. ესე ალბათ მაგანაც წილას მე, ნუ კი ბატონო, დავდეგი. მომაწოდეს უზენი, მაგრამ დავდეგი ჯარმობა მე ბატონო. ეპიზოდური როლები, მაგრამ სახეებს ხომ ქმნიდით რაც და. კი, ხო, აი ერთი ის წეგან მინდოდა მოგიყვები მე შეკრიდი. თუთბეზე. ეხლა ახსენებოდა, თელავში ჩამოდიოდნენ. თელაველი ვარ და თელავში ყველა ბიცონდა და ამიტომ კინოსტუდიას რა, ანუ რომ ჩამოდიოდა, ნუ ათასი პრობლემა ჰქონდა, ფისასტურის პრობლემა, რაღაცა, ამის ნუ რაღაცა იყო რაღაცა და ამიტომ ჩემთან გზავნიდნენ ნაცნობები, რომ გეგე ნახეთ და ის მოგეხმარებოდა. ეხლა რომ უნდა მოეხმარო რაღაცა შეიძლება, რაღაცა მანქანები არა რაღაცა. ეხმარები თელავში, რა თქმა უნდა. ეხლა ძალაურობად ის თავაზობს, რომ და მასი ამანოს და ისიც რა მეთქენ უნდა გადაგიღოთ საქს. რაში უნდა გადამიოთ ხა თუთველი და სვენები. სკოლის დირექტორის იმაში. აი მე უთხე ხა. ხო შევეკითხები რა რამეს ვიწვი, ამ მე თქვა არ შევეკითხე, მაგრამ კარგი რა. მუნჯიროლი რა. ხო, მიხეს რა ჩავედი. ჩავედი. რომელიც სოფელია, ყავის რაიონი, ხარი გადაღები. ჩავედი და ჩამოწვი საღადა ძველი პოსტუმი. ეთქობა ეს რევოლუციის პერიოდია, რევოლუციის ძრუა. რაღაცა მე ვიცი რაღაც და ცოტალაინის ფილმის კოსტუმი და ეს თუთფერიძე მიხსი, ბატონო გეგე თქვენ ახაც სკოლის დირექტორია. ეხლა მიიღეთ ამ კადრს, რომ ეს რომ თქვენ ეხლა მიდიხართ, ეხლა მათაციკლები მოვაო.
მოიყვანს ჩვენს ესო ფილმის დირექტორიო მოტოციკლეტიო კალისკიანიო თქვენ კალისკიაში დაბრძანდებითო და მე ეს აი დახვალთ ესე აქედან გადაღება დაიწყებავ და ერთი რა უნდა გააკეთოთ იცითო აი სანამ გაჩერდება მოტოციკლეტიო თქვენ უნდა წამოიწიოთ რომ ეს იგი რაღაც ჩეპე ხდება სკოლაში სიგ მე ვარ სკოლის დირექტორი და ერთი სული მაქვს როდის მივა სკოლაში. ნუ ეს გამიკეთეთ. მე უთხარი არ არის ზნელი ამდა ეხლა. მოწადინებული სკოლის დირექტორი. ხო. ხო და მოიყვანეს ეს ამ სოფლები ეს მოტოციკლები გორდა. ეს კალიასკას რო ეძახი კალიასკა და ჩამწეს. აბა მომდადე მატორ რამდენიმე ოპერატორი იღებს და ამას უთხრეს ესე წახვალ მოუხრივ და იქ ბორდიურსა რო მიხვალო. იქო შეაჩერო ბორდიურს უნდა ბატონო გეგეო თქვენ კიდევ სანამ ბორდიურსან ეს გააჩერებს ეს თქვენ წამოიწიეთო რა ერთი სული გაქვს რა არც კი აცლით რომ მოტოციკლეტი გაჩერდესო ეხლა 12 წლიანი კაცი ვარ წარმოიდგინე ამ კალიასკაში ცოტა არაკომფორტულაცია პრობლემებს არა მაგრამ აის ეხლა მიყარს ხელოვანი კაცი ვარ და უნდა გავაკეთო რა მე ასე და ხოდავინ ახერო შეხედავ რომ უახლოვდებით ბორდიუს რა იქ უნდა გააჩეროს მე წამოვიწიე წელი ყურადღებითა ვარ ესე იგი რომ რა ხდება სკოლაში და იმის მაგეთ ამას გაეჩერებინა რა ვიცი ვერ გააჩერა და დაეჯა ამ ბორდიუსა მე ამ სამბოლაში ეგრე გადავარდი კარესკენ და დავესი ხანდა ჩორს ну მომარდენის განაგერელი მაჩაიძე ოპერატორი გადასალვიჩენი მეუბა და მოვიდა და გეგე რამე ხარ გეტკინა ვაიმე ამას მოუკლავ ამ ეუნებ კაი კაც ვარაუშავს ახლა რაღაც შეიძლება რა წერი გააჩერა და ო დამიზილეს რაღაცა როგორმა აბა ჩავა ჯამწმინდეს აბა და ახლა უკან მივდივართ ახლა უნდა ესე წამოვიდეთ აბა მატო პიგადოს ამოვიდეთ ისე ხედავ დავინახე ბორდიური 1-3 მეტრაშია და წამოვიწი სკოლისგან ვიყურები რომ ამან უნდა ნელა შეაჩეროს რა. უფრო მაგრამ დაეჯახა და უფრო შორდავეს იგი ხარ. ნუ აქ უკვე აწყდა ამ შენ ამავე ეს ლევონ თუთმერიძე და ესენი მივარდნენ და ამის არის მოკლანეს ეს ხარ. მოტოციკლების პატრონი პრინციპში. ეხლა ცოტა მეც გავბრაზდი რა. ეხლა აღარ ვაშველე მეც ქეკავს ვინარი მომკლავ კაცავს ავეს ეხლა 2 მეტრიანი წარახი რა ქვები. ეხლა კარგი მე მცხარი ასალი ყო იყო და ეხლა უკან რომ მივიდივარ რა და მესამე ისო დუბლინო გადავიღოთ შევეკით ეხლა უკვე მეორეზე არაფერი მაგრამ მესამეზე შევეკით მე უთხარი ბიჭო მეთქი რა რატო ვერა ჩერებიცი რა და იპატიცემ რომ ვიცით რა შეასაკვე ტორბუზი არა მაქვს ნუ აი ორნი ვარ რა ჩვენ ხო ისინი ვერ ვისმენ რა მე უთხარი კაცო მე უთხარი უთხარი ეს დირექტორს მესკი და სხვა მოტოციკლს და სხვას მოიყვანე მესკი და კი ბატონო გეგე მაგრამ მე მინდა რომ კინოში დავწიო და შენა შვილებმა უნდა ნახონ რომ მოტოციკლზე მე უთხარი შეჯობენ რომ შენა შვილებმა კინოში მინდა ნახო და შენა შვილი შვილებმა ვაფშე ვერ ამნახო მე აი ესე დავდავდა ეს და ეს ფილმი ვერ სამნახე რაღაც აი რა სამდიპლომკა გამოვიდა ეკრანზე მაგრამ იქ ლაპარაკო იქ რაღაც მასალებელიო და მაგრამ არ მინახია რომ რაღაცნაირად ესე ერთადერთი ფილმისაც არ ზოგადად ბევრი წვალება არ გიყვართ ცხოვრებაში ხო ну ეხლა მის უყარს არიან არა მაგრამ აი ადამიანები მიზანდასახულად მიიწევენ წინ კარიერა პროფესია სადაც მათი საქმე არ არის მაინც იქაც მიძურებიან ხოლმე ხო არა გოროსკოპი მე რაღაც გოროსკოპი გავიგე და რაღაც ადრე ხო არისო ეს აკძარული თემა იყო და რაღაცა რომ მოვწებნე ჩემი ხასიათი ძალიან ბევრი რამე ვიპოვნე მე ვარ 8 მარტს დაბადებული თევზი ვარ ხო და თევსა გეგეთ ცოტა წერია და ჯი ნიმოშკა ფლეგმატიჩენ არის ჩემში ფლეგმა რაღაცა ცოტა აი აშემილია ისე ზედ მეტი გადაღვა ძიდა დარგება ხო რა ცოტა ისე ვარ აი ესე თეო და აბა მაგანაც იმოქმედა. რამაც რომ მქონდა დაბადების და კურიოზები არ გაქვთ ამასთან დაკავშირებით. ნუ რა მაგშობა, ეხლა. თითად არ არის მაინდამაინც კაცისთვის სასურველი დაბადების თარიღი. ადრე რომ სპორტი თუ იყო დაკავებული, რუსეთში ვიყავი და ძალიან ბედნიერი ის აღნიშნა იყო რესტორნებში და კაბაიერო და ძალიან ხო, მაგრამ აქ საქართველოში ნუ ასალი აღარა, ამას დავიდა. კონცერტებს გასდევს ეს იუმორის სიყვარული და თვითონ იუმორი ხო იუმორი ხა რა როგორ არის იუმორი სულ მეკითხებიან ნუ იუმორის ვერ ისწავლი რა
ვერ ისწავლი იმოსეს სხვა შენში არ არის ვერ ისწავლი. შეიძლება მოყვე ას ანი ადამიანი რომელიც წובה. მე ახლა როგორც მე მეუნებია ჩემი სამეგობრო მოყოლისაც გარეთვე მაგრამ ჩემი დიდი პლუსი არის აი ყველგან ვიჭერ იუმორის სიტა. აი ზოგი რო სადღაც ხო აი დავიჭერ შეიძლება ცოტა რაღაც და წავაშილი რაღაც გავასწორო რაღაც შემწოლო და უკვე მზაც არის ანიდოტი. აი ომში ვიყავი და იქაც კი რაღაცები დავიჭირე. აი მიუხედავად იმისა რომ ველზე სროლად რაც სიცხლე იყვნენ იქაც კი მეხმარებოდა ეს იუმორი. აი ჩემ დაუნებურად ესე იგი მე ჩემ დაუნებურად აი სულს ამბავშიაც კი ვეძებ რაღაცა რაღაცა კარგს. დადებით. დადებით ვეძებ. იქა ისო მეწაველი მე და ვანო წავლის როგორც ასაძახიან მოხალისები ხო და რო ჩავენთ ეგრევე რო ჩავენთ აი ხა არეულობა სოხო აფხაზეთის ომზე სოხო მეცემესენ და პირდაპირ ეხლა რო მივედი და წავ გენერალმა რო ნახავთ ხელს აი და მეოთხარი აი ცერავიდან მოხალისები გადმოსებდნენ მაშინ რომ აი სოხო მეცემა სოხუმის დაცემა საქართველოს დაცემა ნუ ხარშევარდაძე დახმა ხარა და სუპრაზე ვიჯექით რა ქეიპოლი მე ვიყავი 58 წლის 59 წლის ანუ ცოტა პატარა 40 წლის და მე კი ესე ყოველი სადაგზელობია ესეთი ამავე უნდა წავიდე წავიდე და აი ამ ქეიფისა და მეორე დღე რო გაცენდა და ხო მახსოვდა ეს თქვიდან რა ხამ თქვი უკან ადამიან და მე კი რა ხამ თქვი წავიდე და იქ რაიონმა რაღაცები შეგვიკრიფა ჩაგვაცვეს ავტომატები დაუკიდეს რაღაცები და ნუ გამოგაცილეს თბილისი ჩამოგვიყვანეს და რაღაც იქ რო ჩავედით ახლა ჩვენ ზედმეტი ვიყავთ ასე ვიგე ახლა ზედმეტი ახლა მოხალისები არა და მაინც ახლა ხო არ გამოუშვებ ნუ გადა რაღაც გავგიშვეს რა და რო გავგიშვეს ახლა პირველ დავალება ისე რომ ხსენო სადღაც რო წავედით იქ წასაღებია რაღაც პროდუქტები ხო და ისა წაიღეთ რომ სადაც მიდიხართ იმ ნაწილშიო იქ და ახლა ხო ზივარი რაღაც უხერხულად რაღაც ტანკია თუ რაღაც ბეტერია და ცუდად ვიჯექი იქამდე და ახლა პროდუქტი დამეჭირა ჩამოვარდებოდი ხა ამხელა კაცი რა ახლა ვადმოვარდი ტანკიდან და ბეტერიდან ყველა მოკლება სიცილი და ამიტომ იქნება ავიცი რომ მეთქი ეს ყველაფერი და რაღაცები გავიხსენი რაღაცები რომ სხვებს აეკიდათ ეს მეშოკები რო დავინახე რომ ყველამ რაღაცა დაიე და მე არაფერი არ ამაკე მარგი გამიხადა რომ ესე მაინც რაღაცა ისმაკობა გაჭრა მეთქი და ამ დროს დაიძახე საწყობიდან რომ არ წახვიდეთო კვერცხები და გავიხსენე წარმოიდგინე კვერცხები გამომიტანეს 7 რაწოს რომ ეძახით აი ესე და ის უნდა წავიღო მე წარმოიდგინე იმას ყველას მეშოკებია და ესე ვზივარ ამ ბეტერს ხო და რომ მივედით ახლა იქ საცა გავგზავნეს იქ გადმოსვლან აფხაზეთიდან რუსები თუ ზინი და აკენან ქართველები და ჩვენ გზაზე ესე მომდივართ ამ ბეტერი და როგორი სწორა ისე აი როგორ გითხარი აი სიტყვა რომ მოდის შეიძლება დიდი შეიძლება ის აქცენტს მეორე ნუ აი ესეთი სწორა არა არა რა უნდა გააკეთე ხალხი ვიცახი რაც არის ახან წამოვედი ახლა რა მე ძალიან ხარ წამოვიყანა ეს ბეტერი ცოტა გაცდა ამ ფრონტის ხარს ცოტა იქით გააჩერა მაგრამ თურმე აქეთ უნდა დაუბრუნდეთ ისე აქ უნდა ჩავი შტაბი აქ არის ხო და არის ერთი როგორი ხმა მესმის იცი ზუზუნი ტყვეები ტყვეების ზუზუნი და აი როგორი აი ხამე რო გძინავს და ყოღორო ხო არის არა ცუდი შეგძება ყოღორო სადღაც დააფრინავს და ვიცი რომ იქნება ეხლა ყოღორო შედარება ეხლა ტყვეასა ნუ საშინელება ეხლა ვერ ახედა მაგრამ ჩაგიარა რა ესე იგი სადღაც ჩაგიარა რა სადღაც ახო რა ნუ მე ჩაგიარა ეს მოდა შორის რა როგორი ამ არსებს იცი ახლა მე მაინტერესებდა ახლა რა არის ეგ მაინც მაგიტომ აი ზღიდა წასვლა ატვირო ადამიანს შიში ზგნობა ეკარგება მაგიტომ ეს გესმის რა საოცარი რაღაცა ეს მე საღამოს რომ მივედი ეს ყველაფერი რო აღვიქვი კანკალ მალკამი წლამ ცელი გამიარმეზინა ეს რა გავიარი მეთქი მაგრამ იმ მომენტში შიში არ არსებობს რაღაცა ხდება რომ შიში არ არსებობს. ეხლა მივდიოდი, მიჭიავს ეს ლანძოკები და ეს წუმესვის ეხლა. ის კაპიტანი კიდე მიყვირის რომ ის ის კაიშტერი იყო, ვის გაყვა. ვისაო ისეთი კანავო იყო და ამ კანავშიო ჩაიკუზეო და ისე კიდე მიყვირის. ცოტა ხო, ხო. ეხლა ჯერ მეშოკი რომ ქონოდა, წავიკუზებოდი და რაღაცა შანსი იყო რომ წვი არ ამხედო, მაგრამ
ვერ იგუზებია 7 ლატოკი მიჭი 100 მიჭიოს. ეხლა ვიზაი, ადრო 7 ლატოკია. გადავყარო და მივიხედო ჩემთან, მაგრამ ჩემთან შეეონები, ეს ხდება წამებში. ეხლა შენი ძარცა მოხვალი კაცო. მოხალის ეხლა, ეხლა მაიზა მაიც არძიმას მოკლოს ხოლმე დაგაბარია. ეს არის პირველი შენი სამხედრო საუმარი დავალება. უნდა მივიტანო ასორია და ნიღდება ესე. ამ ის მიყვირის აღარ მესმის იმის უნდა. მეც არის მოხდება, მოხდება. ანუ არა სად არ შემხებია რა, მეტი არა ამის აკითხა. და რო ჩავედი იქ, ხო უნდა მოახსენო იქ ვიღაც გარკვეულს. თავდე ეს 7 ლატოკი და იქაც უკვე ეცინება რა, მიცნობა ფრანსა. ხოლო მეუთხარი აი ბატონო მე ცენტრალ პოლკონე კომერკი, ეხლა ვიანგარი შევწუხე, გადარჩენილი ვარ უკვე იუმორი წამოვიდა უკვე. 7 ვიანგარი შე 30 აი მეთქი 212 კვერცხი გამომატანეს მეთქი. და 210 მოვიტანე მეთქი. აი ორი საკუთარი სანდა იკარგა ვერ გეწყვი. აი ნახლავთ ესე ისე სამი დღე ეს აი ეს ტყვიები მთელი ღამე შიში ამამიტანე მე გადამიარა. სოგადაც ტკივილზე არასდროს არ საუბრობთ ხოლმე. ადამიანები, რომლებიც მუდმივად იცინიან, იღიმიან, იუმორით უყურებენ ცხოვრებას, გარეთვალით აღიქმებიან ძალიან ბედნიერებად. ხიარულებას, თუმცა ყველა ადამიანს თავში პირადი ტკივილები ტრაგედია აქვს. თქვენ თვითონ ცდილობთ რომ დაბლოკოთ ეს ფიქრები თქვენივე თავში, თუ უბრალოდ კამერებთან არ საუბრობთ და გინდათ რომ აი ესე დარჩეთ რა, ლარა. არა, პრინციპში როგორ არის ახლა? პრინციპში ცდილობ რაც შეიძლება მაქსიმალურად ტკივილი და ან ახაც ძალიან გულთან არ მივიწაროთ. თუ კი შესაძლებელია. აი მაგალითად ზოგი არის ახლა, მაგალითად აი მეგობრები ყოს, აი სადღაც რაღაცას წავა იქ ჩაერევა იმ საქმეში, მე არ ვერ. მე ცოტა ცდილობ ავიცილო ტკივილი. აი ესე ჩემ თავს ხელს უწყობ, რომ მაგრამ ახლა როგორც ამა შეუწყობ ძალიან ბევრი ტკივილი მაგალითად არის და ძალიან ბევრი მეგობრები დავკარგე და ძალიან ბევრი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე თვითონ ვცდილობ ისეთ ადამიანთან არ მეგობრობ, რომელთანაც ვიცი რომ რაღაცა შარშზე გადა. ესე იგი აი ჩემ თავს ხელს უწყობ რომ თავდაცვის მექანიზმი. მაგრამ ეს აი მაგრამ მასში გეთახმები და არის მართლაც და მუშაობს, დღემდე მუშაობს. სუფრას და კეიპს რა როლი აქვს თქვენ ცხოვრებაში სამეგობროს თან ერთად? კარგი და სხვადასხვა როგორ გითხრათ მე ხალ მე არასდროს არ მეყოლშენი. ალბათ ერთადერთი შეიძლება კენსი რამდენიმე კაცი კიდე იყოს საქართველოში, რომელსაც აი ჩემს სამეგობრო მსუყელესია. მსგავსი ადამიანი საშინად განვისთი ქართულ სუფრაზე რომ არ არის მოსმენა. აი არ ვიცი რა განვისი. აი ხوار ადამიანი ეჩვენიანი არის რა იდაპარა ფარშები როგორ შეიძლება ხალხო აი ჩემთვის აი ჩემი სამეგობრო ესე იგი დავა კომპლექსი, აი დაკომპლექსებული არის იმაზე გაჩედი. თამადას მოусმინოთ. იმიტომ კი რომ მე ვარ თამადა, ვინც არ უნდა იყოს თამადას მოусმინოთ. სიმღერას მოусმინოთ, ლექს მოусმინოთ. სუფრა სხვა რამეა, ებიჭო არ შეიძლება. აი ესე ვარ ესე, ეს შემჩი არის, აი ეს არის დღესასწაული. მამისგან გამოკვათ ესეც? მამისგან. მაშინ ესე გეიპოთრე. თქვენსაც ამბობენ რომ კარგი თამადაო. ვარ, მაგრამ ისიც ხო გვითხარი განვისთი რომ არ უსმენენ და სხვისაც განვისთი რომ არ უსმენენ და შემსაც მითუმეტეს. მაგრამ სხვადასხვა მაგაში ბედი მაგ როცა მე ვთამადობ მისმენენ. იქი კარგად თამადა. როგორ გითხარი ესე აი ერთი რაც ძალიან დიდი ნაკლია თამადას. ეს აუცილებლად უნდა ქონდეს. აუცილებლად უნდა იცოდეს ლექსი. თამადა რომ ლექსი არის ცოდეს. ეს არის მე თვითონ მეწონ და სულ მეუნებ შემ აი მე არა და მოსწონთ ჩემი თამადობა. ალბათ ახლა რა ხდება? მე ცოტა სადეგზელოს თქმასაც გააჩნია. სადეგზელო არ უნდა თქვა ძალიან გაგრძელდეს. ახლა სუფრას ნახან მიხსენე ჩემო ვირფასო. ადამიანი K-pop და იმას არ უნდა ახლა 10 წუთი გისმინო შენ. 5 წუთაც არ მოგისმენს. ორ წუთში უნდა ჩაეწიო და იმ ორ წუთში უნდა მოასწრო ყველაფერი. ის ორი წუთი უნდა გამოიყენო ბოლომდე. როგორც კი გადასცემი 3 წუთს, 4 წუთს, როგორც არ უნდა კარგი წერმეწველი იყო, მაინც უკვე იღლება ხალხი, კეიპსზე ვიზარ, კეიპში. ამიტომ მოკლედ ვიზახი ძალიან და მე იუმორს მივაყოლე, მე სიმღერა ჩემილია, ამიტომ ამ სამი იმით და სმარჩები რა თავარი. მე მაგალითად ვერ წარმოვიდგენი არიან დადიან ყარაჩაი. არ სომე წვეს. ნუ აა არ ვიცი ხა ეს უკვე მე ვერ ვიცი. მე ჩემში არ დამის.
უნდა დავლიო. რეკორდი რამდენია? ახლა ვერ გეტყვით, მაგრამ აი ახლა ან მიყვარს რაბახი, მაგრამ აი ახლა რომ დავრძე და ვიქეიპო, 3 მინუტა ჩემთვის შეუძლებელია. კიდესა რემზადებით ხო? მე რამე რიტუალი გავგე, თქვა ლექს ამზადებს? აი ლექსი ხო, ახლა როგორ ახსენე? აი საოცარი. აი ანეკდოტი. აი თქვა 100 კაცია და 100 კაცო მოყვა. 100 კაცი 100 მოყვა. 100-ვე დავიმახსოვრე. აი როგორ ჩათქვეს ისე თანამინდორ ლექსები მახსოვრე. აბსოლუტურად აი საუცარ რაღაც ალექს არ დაგიჟდები. მიყვარს პოეზია, მიყვარს ლექსი, კითხულობ, მაგრამ არც მინდა რომ წავიკითხო, ისე რაღაცა იკარგება რა. რაღაცა ძალიან იკარგება. ახლა შეიძლება მე სიყოფ სახიობი იყო და რაღაც საღამო იყოს და ვიღაცის ლექსი უნდა წავიკითხო, იმიტომ რომ სუპრაზერო იძახი რაღაც სადღეგრძელო სანახლოსლის ის უნდა ზეპირად უნდა თქვა და ამიტომ მაგრამ იუმორის დამსახურება ამდენსოლი რომ ყავდათ ყავთ. როგორ გიცხრან? იუმორის ბაჟადოვებოდა. შეიძლება, შეიძლება. ეხლა არ მიკითხა სხვადასხვა ეხლა არც ერთ ფოლის თუ რომ ეხლა ანახე ჩემში და რაღაც არ მინახე. არა, ნუ არ მიკითხია. მაგრამ შეიძლება ისეც არა ვის არ უყვარს ეხლა. როცა არის მოწყენილი და როცა გააცილებ ადამიანს უყარხარ. რაღაც პრობლემები აქვს, რაღაცას გააღინებ, უყარხარ. არ შენ და მე სიმპათიით განივსება. ძალიან დიდი მისა აქ იუმორს, ძალიან დიდი. შეიძლება სიმღერა ისე ვერ იმას ქნა, ხო? შეიძლება ისეთ ხასიათზე იყოს, რომ ის სიმღერა არ შეესაბამებოდეს შენ განწყობას, მაგრამ იუმორი ყველა განწყობაზე უნდათ ეძებენ რაღაცა. შეიძლება დიდი თხილი აქვს, ხარხავი არ დაიწყოს, მაგრამ გამოხავს მდგომარეობა. გამოდიღარ, ხო? მიწაზე გულნათკენსაც არ უშობთ ხოლმე ამ ცოლებს, კადრს მიღმა რომ საუბრობდით? გულნათკენი არა, ისე როგორი გიცხრა, ეხლა არც ერთ ცოლთან, ყველა ცოლთან მაქვს ურთიერთობა. აბსოლუტურად ყველა ცოლთან. ურთიერთობა ეხლა ფიზიკური ურთიერთობა არ აქვს, მაგრამ რამე ის მირეკავს იქიდან, როგორ ახალ აბა მე ისა იქ რა რაღაც. აი ნუ ჩვენი ურთიერთობა არასოდეს არ გაჩერებული, არც ერთს. და როგორ ახერხებთ ამას? ქალები ხომ ცოტა ბოღმიანები ვართ? ხო, მაგრამ მე სწორია, მაგრამ იყო ერთ-ერთი. ახლა 6-ვე, ხო ესეთი. მეხუთე ნომერი იყო, რომელმაც ძალიან განიცადა და არ უნდოდა ჩემთან ურთიერთობა რა. მაგრამ მე ისე გავაკეთე, რომ ანუ აღადგინეთ ნომერ მეხუთესთანაც ურთიერთობა. მეც რომ დისკომფორტი მქონდა, რატო? 10 წელი ერთად ვიყავით და რა, არაფერი არ დავიშავებია. მას რა დაიფაროს? როგორ შევდებით ხოლმე? მიზეზი არ გაქვთ როგორ თქვენ ამბობთ, არაფერი არ დაგიშავებიათ, არაფერი არ დაუშავებიათ? აი აღარ მიხარია სახში ისვლა. აი რატო? მე ხო ის არა მაგ რაღაცა პროგრამა როა, ის 3 წელი რაღაცა და მე ეს ხო ის ზოგან 10 წელია, ზოგან 15 წელია. სად როგორ მოხდა ესე? ამიტომ როცა აღარ მიხარია სახში ისვლა, არ მინდა რა. რატო იწვალო? ერთხელ რომ ცხოვრობ ქვეყანაში. რატო მე მივიდე და 100 წელი, 100 წელი. ძო აღარ მიფრინავ სახში, მივათრევ ფეხებს. არ მინდა. და სადამდეც ცხოვრობთ, იქამდე სულ გიყვართ? გასაგებია. არასოდეს არავინ არ ყოფილა მიზეზი, თქვა წინა ოჯახის დანგრევა. არასოდეს. ახლოს კი არ ყოფილა. გადაგებებით რომ გავიხსენოთ. გადაგებები. უფრო კაი რამის გავიხსენებ ახლა. გია მატარაძე გადაიღო თელავში ესეთი პატარა მოკლე მეტრაჟიანი ფილმი გოლა. ეს არის ძალიან საინტერესო. და ეს სცენარი დაწერა მისმა დამ, იყო ესეთი ნუნუ მატარაძე. ზაზა კორელიშვილის დედა. და სხვადასხვა ნიჭიერი ქალი იყო და ეს სცენარი დაწერა და რა იყო სცენარიო. თელავში ხდება ეს მოქმედება. თელავის თეატრის სპექტაკლი აქვს, ომის პერიოდია. ხო და რომ მოჩებიან სპექტაკლს, ბავშვები ძინებო და რო გამოდიან სპექტაკლიდან იმ გერმანელი სიშინელები შეაცვიან და ესევე მიდიან წეში რომ მოჭრან შეჩაროს ახში ოჯახში სითბო გააკეთა. აი იმ შინელებით, იმ გერმანელის ფორმებითვე წასულა. ნუ ეს ახლა მართლა იყო თუ ეს იყო ამ ქალბატონმა დაწერა ეს. ხო და იქ იყო ომის პერიოდში ყველა ქალას ყავდა თავისი რაღაცა რაზმი, რომელიც უსაფრთხოებას იცავდა. და ესეთი ყოფილა თელავშიაც და
მეტყევე ყოფილა ესეთი ვინმე გოლა რომელიც იყო სათვალა და იმან დაინახა რომ ხედავს რაღაცა ხმაო წყეში ზამთარია თოვლია და გერმანელები ჭრიან ხეებს და რაღაც ხმაურია და გამოვარდა ქალაქში და უცხო რომ გერმანელები ეხლა იმან ვერიცნა ვერიცნა გადაცული გერმანელები ვერიცნა აგა ვერიცნა და გერმანელები და ეს ფილმს იღებს გია ესე იგი გია მატარაძე გადასარევი პიროვნება და მე დამაკავა რომ შენ რაღაცა იქ ეხლა ესეთი მიზანსცენას ვიღებს რომ ეს გერმანელები აქ შეშებს აპობენ ძალიან ეს ამბავში რაღაც ხმაურია და ჩვენ აქედან მივდივართ რომ წრედავართ ყაც და ავიყვანოთ ეს გერმანელები. Ну, ესეთი ის არის, ცოტა იუმორში არა საკურია. ხოდა ეს გადაღება გომბორის ფთებში რაღაც თოვლია 2 მეტრიანი ცივა, ყინვა ღამია გადაღება ფერი 200 კაცია გადამღები ჯგუფი და გადავიღეთ და აქ იუმორი რო ცოტა უფრო გამახვილებული, კახური იუმორი აქ ორი ჯგუფი ვართ, აქედან მოსული და აქედან. და ერთმანეთს რო გავაგებინოთ, რომ ესე იგი უახლოვდებით ან წვრილო შეიქმნა დია მოიგონეს იქით რომ ყროყინით აგებინე ო იქიდან ხო ნუ ესეთი ისე. ხოდა აიყო და ეს ყროყინი ისეთმა უნდა გადაიყონ ისეთ რომელიც ტიპაჟია, როგორც ახლა იტალიურ ფილმებში ხო ტიპაჟია, მაგრამ აიყო გიამა ჩიარჩი ესეთი სასაცილო სახის ხალხი, რომელსაც მართლა ყროყინი რომ მოუხდება. ყროყინი რომ მოუხდება. ხოდა ეს ყველაფერი გადავიღეთ ამათი აყვანა ყველაფერი დაჭერა და ყროყინი ვეღარ მოასწარით გაჩენდა. ეხლა წარმოიდგინე ერთმა კაცმა და ერთმა მოასწრო ყროყინი და მეორე ვერ მოასწრო. ესე იგი აქედა ხო გადაძახია მეორე ხო ნაჩენოს ამან აი ესე უპასუხა იმის ყროყინი. წარმოიდგინე ეხლა თელი გადაღმები ჯგუფი ეს ხალხი ისე რომ თოვში ჩავწვეთ რა აი ეს ამან თავი წამოწიოს ჩვენ თოვში წევართ. თელი ჯგუფი წავედით მეორე დღეს ისე ვიქრა. გადასაღება. და ამ ვის უნდა ყროყინები და იმას ყავდა მასკვიჩი მანქანა ახალი საიდან ვიღაცა და ამას ვეკითხები. ჟორა ქვიან ამ პიროვნებას და ჟორა მეთქი. რატო შენი მანქანით არ წამოვიდეს მეთქი კაცო, მანქანა ხო გაგმეთქი ესე ავტობუსი უბანი ხიზგან იყო გაკეთებული, ყინავდა გარეჩინა და იყინებით ესება და წამოსულიყავი ფეჩი აქ მეთქი და რაღაცა და ერახლებოდა განსასაბი ობიექტი იყო, იქამდე თოვლი იყო და ეს მანქანები, კინოსტუდიის მანქანები და განათლების მანქანები ვერ მოდიოდნენ. მერე ფეხით მოქოდათ ეს თელი აპარატურა იქ გადასაღმის ობიექტთან. ამიტომ მანქანებს აჩერებდნენ რაღაც გარკვეულ მანძილზე. ხოდა ეხლა ეს ჟორა მეუბნება, კი მაგრამ ეხლა მე რომ მანქანი წამოვსულიყავიო. მანქანა ხო იქ იქამდე არ მიდისო და იქ ხო არ გავაჩერებდიო. რა მოხდა მე უცხელი გაგეჩერებინა მეთქი და რამე პასუხა იცი. ეგეო. მე ხა იქ როლზე მეფიქრავ თუ მანქანაზე. ადრეს უნდა დაეხროკინე. უნდა დაეხროკინებინა. ხოდა მე რა ეგრა მიცხარიყოს. მე ხა როლზე ვიფიქროვ თუ მანქანაზე ვიფიქრო არა. და შევრაცხოთ. შევრაცხოთ. ნუ ეგეთი რაღაცები ძალიან მეული. თელაველები და გურჯიანელები რას ვერ იყოფთ? აი ხო რა არის ისი სპეციალისტ ექსპერტი. გურჯიანში თუ ყოფილიყარ გადაღებაზე თქვენ. გურჯა დედა მყავს გურჯანი, ამიტომ გურჯანს ძალიან უყვარვარ. და ამიტომ სილობ ხოლმე რომ აი არც მწვადი დავწვა, არც შამფური და სამწაფსური მომწოს ეს პოზიცია. იმიტომ არ მეყვარს, მე არ მეყვარს რომ რაღაცა ვაწყინო. არასოდეს ჩემი ანეკდოტში რაღაცას არ უნდა ეწყინოს. არასოდეს ეს იმაზე რომ ეს არის მთავარი პრინციპი ანეკდოტის რომ უნდა გაიცინოს და არ ეწყინოს. ამიტომ ზოგი მეტი მოზიცხომე, ზოგი არც იცის იუმორი, ცოტა სხვანაირი ძახი, ზოგი საწმენია და ამიტომ სერიოზულად ჩხუბობენ ხოლმე? მე ვგანი რომ იუმორში ისაა. ანუ რა გააჩნია, ზოგი არის აი მაგათ რაღაცას სულცით, მე ის რაღაცა და მე სულ არეგულირებ და ვერ მეკ არ გითხარ არის ესა. და ცოტა შეიძლება მე მგონა რომ კახეთში იყო და მე თან თავი დასავლეთშიაც არის ლანჩხუთი და გონი ოზურგეთი ვერ არიან ესეთი არის ვანი და ხონი და ნუ აი ესეთი რაღაცები რამდენიმე ადგილზე ხო ისმო და ახლა მაშინ ცოტა იმას კრამ ცოტა მომეშვე ვიფიქრე რომ კახეთში ხდება მაგრამ ეს ამას და არა თუნე არის და აი ამაში ეტყობა რაღაც არის და ყოველშაში მე ყოველშაში ვცდილობ რომ არ შეერიოთ ხო მე თუ რამეს ყვები არ მიძახე აი გურჯანელმა ან ახერ so მიხადა მარო და ფსიო დამსადე მიხადა მარო არიან თელავშიაც გურჯანშია და თელო ფილმებშიც აისახა ეს რასაკვირველია ადრე უფრო გაჯერებული იყო ფილმები ჯანსაღი იუმორი ჯანსაღი იუმორი რასაკვირველია
საოცარი ისენი ყავდა ჩვენ ახლა სულთიქროდი კაცო შორჯოლიანი როგორი მიმიკები ხო ეს ხიჩია როგორი ნინოა პანტალიანი ყველას ვიცნობდი ეს არის ჩემთვის ბედნიერება მე ძალიან მდიდარი კაცი ვარ ყველასთან აი ეს ვეპორტერო და სულა მოდა მაგაზი ყურები ერთ სამეთ დღეზე აღარ არის აი რომელი სახიობი ახლა აი რომელი სახიობი არც ისწავლებაო თქვენ ამბობთ არა ამური ცულია ეხლა რაც უნდა და ეხლა იპოლიტე ხიჩიას და იპოლიტე ხიჩია იყო ძალიან სოდაშორის მეორე ესეთი არ იყო ეს რეალურ ცხოვრებაში იუმორით გაჯერებული არა არ არსებობდა ეს კი არა ისეთი შურიანი და ბოღმიანი იყო მე ჩემ მე არ ვისამაშებოდი ნარც ვისაც ამაშებოდა ვერი წანდა გინდება რა ვის აი ესეთი კაცი იყო სულ მიყვიდა კაცო და გაკასაღე მოედა დადგებოდა და სასწაულებს აკეთებდა სასწაულებს შვილები შვილი შვილები ყავს შვილები ყავს ორი შვილი ორი ბიჭი და ხოლოს არ შემეკითხოთ იმათაც 4-5 ცოლი ყავს და ეს ის შემთხვევა ცოლები რომ უფრო მეტი ყავს კაც ვიდრე შვილი ხო მე ცოლი მე ორი ბიჭი მყავს რა და შო გინდები არიან და იმათ ყავს მამის ყოს დაადგნენ როგორ გითხრა ახლა ისი მაგაზე არასოდეს ჩვენ არ მაგრამ ეს მოხდა იმათ ცოლებაში შვილები შვილები შვიდი ერთს ყავს 4 ერთს ყავს 3 და უკვე დიდები არიან ახლა. როგორ გქონდათ დრო გაფანგეთ, ანუ უკეთესად შეგეძლოთ გამოგეყენებინათ? სხვადასხვა ჩემ თავსთან ვერ დამისვია ესეთი შეკითხვა. ნუ რასაკვირველია ახლა მე თუდა ძალიან მიყვარს მუსიკა. მაგრამ არ მისწავლია. მაგრამ რომ მესწავლა, მე მაგალითად ძალიან გამიცირო, დედაჩემი კარგად უკრავდა აი რაღაცა ისხნელების ისრაელის სტილი პროგრამა ხოლმე იმერეთში ვეძახია აკენკვას ვეძახი რა ის მიყვარს არა ქართული აკორდების აღება მას არ ვისწავლე რა ან მინდოდა არ ვისწავლე მინდოდა რა აი ორ რამეს დავამაგები ჩემს ყურს აი თავიდა რომ დაიწყო არაფერს არ შევწვდი 6 მეყოლებოდა ისე სიტუაციაზე ვიძახი ან 7 ან 8 ეგ პრობლემა არ არის უბრალოდ გიტარას ვისწავლე კარგად აი ძალამაზა და ერთი უცხოელსაც ალბათ ინგლისურს კარგად მეცოდინებოდა რომ უფრო ცოტა დიდი ასპარეზი მქონოდა გიტარას ვერ უკრავთ თუ კარგად ვერ უკრავთ მე მაგას არ ვეძახი დაკვრას ნუ უკრავ მაგრამ ეს არ არის დაკვრა ნუ ეს ესე ხვის დაკრულზე მღერით ხოლმე მეტად რომ სიმღერა შეგიძლიათ არა როცა არა არ უკრავს მე სუბრა მიმყავს გიტარის მაგრამ მე თვითონ არ მომწონს მე თვითონ ღარიბი ვარ ეხლა 4 აკორდი და როცა შეიძლება თქვა და რამდენიმე აკორდით უფრო გაალამაზდეს მე მაქვს ჩემი საკუთარი სიმღერები რომელსაც სხვადასხვა ბევრს მოსწონ და ჩემი საკუთარი ერთი 4-5 სიმღერა მაქვს რომელიც ჩემია და ყველა მისია და ძალიან პოპულარნიც არის სხვადასხვა სუფრაზე გიტარაზე ასრულებთ ის ეხლა როგორ არის მაგრამ აი არ ვიცი თქვენ უკვე თქვენი გადაცემას სტუბრაც იუმორინასთან მიყავი სადღაც ჩაწერა იყო საახალწო და იქ ხვიჩა მაღლაკელიძემ და სამყურაშვილმა აკომპანია და ისეთი кай გამოვიდა ეგ სიმღერა რომ მეტი რა შეიძლება იმასაც ახლა ხვიჩა სტატია თავის საქმის და პირველი მითხრა ამან მესამე მითხრა და კარგად გამოვიდა ისე რომ ძალიან თვითონაც მოგეთ ხო ეხლა ჩემს ადმაკაცოში რომ ბიერი ვარ იქ მაძრებ ხმას და პიანოზე უკრავენ როგორც ჰანდულზე უკრავს ანუ ეს პრობლემა არ ამახლა, აი სახში თუ არ ხანდახან მინდა ხოლმე. რა გეგინება რომ? ეცი რატო? ხანდახან მომდის, აი მუს რაღაცა მინდა რომ შევქნა მუსიკა. მაგრამ რო შევქნა, აკორდები არ ამყოფნის, ღარიბი ვარ. ესმის ღარიბი ვარ, რაღაცა 60 აკორდი ავკრეფა. როცა შეიძლება იქ კიდე რაღაც ისეთი აკორდი აიღო, რომ ძალიან გალამაზდეს, აი მას განვისწრი. აი გარი. სხვა არაფერს, ისევ ესე ვიცხოვრდი, ისევ ესე ვიქეიფებდი. ესე ჩავეხუტებოდი ხალხს და სხვაგან დიდი მადლობა ინტერვიუსთვის. თქვენს გაგიშვით. თქვენი მეგობრებიც გეფოთეთ. სუფრას და თქვენს ყოველკვირეულ ტრადიციას რომ არ მოგწყვიტოთ და ეს იქნება ჩვენს ფონდში ყველაზე უფრო იუმორით გაჯერებული განაცემა. ძალიან მიხარია ჩემო თვითონ. დიდი მადლობა რომ გახსოვარ და გიყვარვარ და მომეფერებ. დიდი მადლობა.